ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში გავესაუბროთ ასევე ერთ საქართველოს მოქალაქეს, რომელიც ისრაელში იმყოფება. პირდაპირ ეთერში გვიერთდება ნათია ტურფაშვილი, შიბას კლინიკის ჰემატოლოგი. გამარჯობა ნათია, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. ნათია, პირველ რიგში მაინტერესებს ახლა კონკრეტულად სად იმყოფებით და რა ხდება თქვენს გარშემო? ახლა მე ვიმყოფები ტერიტორიულად რამადგანში, შიბას, ხაიმ შიბას საავადმყოფოში, სადაც ვმუშაობ. შედარებით მოშორებით, სადაც ხდება ეს ყველაფერი ღაზას სექტორიდან, დაახლოებით ერთი საათის სავალი გზა არის. და რა თქმა უნდა, აქაც შეიმჩნევა დაძაბულობა და რა თქმა უნდა, სროლებიც ისმის და ის უფრო სროლები კი არა, რაკეტების ხმა და განგაშის ხმაც ხშირად გვესმის. გუშინ შედარებით იყო, ნაკლები იყო პირველ დღესთან შედარებით, დღეს ისევ ზუსტად 1 საათის წინ დაახლოებით აქაც იყო განგაშის ხმები და ახლოში ცენტრშიც იყო ისმოდა ჩვენგან განსხვავებით უფრო მეტად ვიდრე აქ. ნათია, რომ შევადაროთ პირველ დღეს, რამდენად მწვავე განცდა გაქვთ თქვენ დაძაბულობის და რამდენად მწვავე არის ეს განცდა მოქალაქეებში გარეთ? პირველ დღეს და დღეს, როდესაც უკვე თავდასხმიდან მეოთხე დღე არის. რა თქმა უნდა, განგაშის მხრიდან, ანუ პირველ დღეს უფრო მეტად ისმოდა, ანუ ჩვენ რასაც მე აღნიშნა, უფრო ჩვენსკენ და გუშინ და გუშინ, როგორც უკვე აღნიშნა, უფრო შედარებით ნაკლები იყო. დღეს ისევ შეიძლება ითქვას, რომ ისევ არის გამწვავება და ხალხში უფრო არის გაძლიერებული, რა თქმა უნდა, პანიკა. შეშინებულები არიან, ყველა ჩაკეტილია გარეთ, ხალხი თითქმის არ დადის, გზები თავისუფალია და უფრო, რა თქმა უნდა, მდგომარეობა უფრო მძიმეა და ახლა უფრო აღიქვამენ, რაც ხდება უფრო მეტად ვიდრე პირველ დღეს, იმიტომ რომ სანამ მივხვდით რა ხდებოდა, არავინ არ ელოდა ამას. ნათია, საინტერესო არის უსაფრთხოების გამკაცრებული ზომების ფონზე როგორ გრძელდება თქვენი ცხოვრება, როგორ მუშაობთ და სამსახურის შემდეგ როგორ აგრძელებთ ცხოვრებას ამ ფონზე, იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში არის საბრძოლო მოქმედებები, გამოცხადებული არის მობილიზება და პერიოდულად ირთვება საჰაერო განგაშის სიგნალი. ანუ ცოტა რთულია, იმიტომ რომ სამედიცინო პერსონალს, როგორც ჩვენ, ასევე ექთნებს და ყველას ოფიციალურად გამოგვიცხადეს, რომ არავინ არ გავა, ფრენები არის, ანუ საზღვარგარეთ, რა თქმა უნდა, არავინ არ გავა, ყველა შვებულებები გაუქმეს, მოახლოებული გამოცდებიც გაუქმდა, თვის ბოლოს უნდა ყოფილიყო, ხალხი დააბრუნეს სამუშაოდ, ყველანი არიან, ანუ თუ საჭირო იქნება, ყველა უნდა გამოცხადდეს და ვერავინ ვერ იმას იზავს. და რა თქმა უნდა, ძირითადი დატვირთვა მოდის უფრო მიმღებზე, emergency და ასევე ქირურგები, ორთოპედები, ნეიროქირურგები, ანესთეზიოლოგები, როგორც წავან ახსენეს. და ჩვენ ასე თუ ისე, როგორც თერაპევტები და ემატოლოგები, ნაკლებად გვაქვს შეხება, მაგრამ თუ საჭირო იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენც ვართ გამოძახებულები. ნათია, საინტერესო არის სახელმწიფოს მხრიდან მოქალაქეების მიმართ ასეთ დროს როგორი ნაბიჯები იდგმება? რა სახით იღებთ და ვისგან იღებთ თქვენ კონკრეტულ გაფრთხილებებს ან შეტყობინებებს, როგორ უნდა მოიქცეთ და რა არის აუცილებლად გასაკეთებელი? რამდენად აქტიური არის კომუნიკაცია მოქალაქეებთან, კონკრეტულად სპეციალური პირების მხრიდან? ჩვენთან რა თქმა უნდა, ჩვენ კი არა, ყველანი არიან მიჯაჭულები ტელევიზიას და მთავრობას, ანუ განცხადებებს ყველანი, გუშინ გამო იყო ოფიციალური განცხადება, რაც აქამდე არისო, რომ უნდა მოვიმარაგოთ პირველი 3 დღისთვის 72 საათის განმავლობაში, მინიმუმ 72 საათისთვის საკვები, მშრალი საკვები, სასმელი, ასევე ძირითადად იყო ფანარები და მინდა ვთქვა, რომ გუშინ ვინც წავიდა და ანუ ამ განცხადებამდე უკვე იყვნენ მომზადებულები, ანუ სუპერმარკეტებში უკვე წყლები და ძირითადად სასმელები, ელემენტარული ტკბილი წვენიც კი აღარ იყო დარჩენილი, ანუ ხალხმა, ისრაელმა იცის, მზად არის ესეთი მდგომარეობისთვის და წინასწარ მოიმარაგეს, არ ელოდნენ განცხადებას, უკვე იყვნენ მომზადებულები. ნათია, მაინტერესებს მას შემდეგ, რაც ვითარება ისე უკიდურესად გამწვავდა, როგორი განწყობა არის მოქალაქეებში? ორივე მხარეს არის საკმაოდ მაღალი რიცხვი მსხვერპლის. ისრაელის მოქალაქეები ერთი რას ფიქრობენ იმაზე, რომ მსგავსი ფაქტი მოხდა და ესე ვთქვათ, ეს დასაშვები გახდა
ერთგვარი ჩავარდნა მოხდა ისრაელის დაცვაში და მეორე როგორ ხედავენ ისინი დასასრულს, სად ხედავენ ისრაელის მოქალაქეები კონფლიქტის დასასრულს? როგორც უკვე აღნიშნე, რომ ჩვენ მიჩვეულებრივად მე 2010 წლიდან შეიძლება ითქვას, რომ აქ ვარ და ყოველთვის არის ხშირად არის ხოლმე თუმეტეს ღაზას სექტორთან ახლოს მაცხოვრებლებისთვის ეს ხმები, განგაშისყვები და ყველაფერი არის ბუნებრივი ამბავი, მაგრამ ასეთი რაღაცა ისრაელს ალბათ 20 წელზე მეტი თუ არა არ ახსოვს და ხალხი რა თქმა უნდა შოქშია, ძალიან არის დაძაბული, ჩვენთან სამსახურშიც სამედიცინო პერსონალს კი, ისე არიან ნახშფოთებულები, რომ თვითონ პაციენტებიც არ მოდიან, პაციენტებიც ნაკლებად არის ჩვეულებრივი პაციენტები, რომელსაც კურნალობები აქვს, დანიშნულებები და შეხვედრები, იმის მოშორებით ვინ ცხოვრობს, ხო, ისინი მითუმეტეს თვითონ არ მომართავენ საავადმყოფოს და ექიმებიც ძალიან ისე არიან, ყველა განიცდის, ძირითადად არიან ფსიქოლოგიურად ძალიან დაძაბულები. თუ ლაპარაკობთ თქვენ მეგობრები გარშემო, რაში არის საჩეილება იყოს გამოსავალი, როგორ შეიძლება დასრულდეს ეს კონფლიქტი, რაში ხედავენ ისრაელის მოქალაქეები? ყველა არის შართული ამ იმაში, ყველა ერთმანეთს ეხმარება არიან და რა თქმა უნდა არც ფიქრობენ სხვა, არც გვილაპარაკე იმ თემაზე, რომ დაუმარცხდებით თუ არა, რა თქმა უნდა ყველა მიცის, რომ ეს ყველაფერი დამთავრდება ისრაელის სასიკეთოთ და ყველა ერთმანეთს ეხმარება, არიან ხალხი, რომლებიც აქ არიან, მათი ოჯახის წევრები, გადმოყვანილები და აღარ აქვთ სად დაბრუნდეს, სად იცხოვრონ და ყველა მისცეს თავშესაფრები, ვინც ახლოსში ცხოვრობთ, საავადმყოფომაც რა თქმა უნდა ხალხმა სახლები მისცეს, დოქს დაუთმეს, რომ იცხოვრონ დროებით, ასე რომ მაგ თემაზე ვინ რომ ვის მხარეს იქნება ეს არ არის მაგ თემაზე ლაპარაკი. რა თქმა უნდა, რომ ისრაელი აქაურ ხალხს სჯერა, რომ სამართალი გაიმარჯვებს. მადლობა ნათია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობთ. მოამბის შეკითხვებს ისრაელიდან პირდაპირ ეთერში ნათია ტურფაშვილი, შიბას კლინიკის ჰემატოლოგი პასუხობდა. მშვიდობას უსურვებ ნათიას და ყველა ადამიანს.